გამარჯობა, პირველ რიგში გილოცავთ ყველას ახალ წელს. გადავწყვიტე ჩავწერო დღეს სახლის პირობებში, როგორ ვივარჯიშოთ, თქვათ, როგორ დამწყებმა, ასევე მოქმედმა მკლავჭიდელებმა. Და შემოგთავაზებთ სხვადასხვა ვარჯიშს, მაგიდაზე და მაგიდის გარეშე. Ვარჯიში დავიწყოთ ბიცეპსით და პირამიდით, თქვათ, როგორ შეგვიძლია გავაკეთოთ ბიცეპსი და პირამიდა. Ესეთ ვიღერძი შეიძლება ყველას არ მოგიპოვებოდეთ სახლში, სახლებში. Მაგრამ სასურველია რომ გქონდეს და შესაბამისი წონები თქვენი ფიზიკურობის და მიხედვით. აი ეს ხვედი, რომელიც არის შეკრული. ახლა გაჩვენებთ. პირამიდის ანუ ბრახიალისის ვარჯიშს. ხვედი არის ჩვეულებრივ სტანდარტულად შუაში გადმოშვებული. ამ შემთხვევაში მუშაობს ბრახიალისი სუფთად და თუ იზოლირებულად ვაკეთებთ, რა თქმა უნდა, იზოლირებულად, ანუ ფიქსირებულად იდახოს და ზედმეტად არ მომოძრავებთ, უკეთესი. Ну, დიდ ზონაზე ჩიტინგი უფრო მეტი იქნება. ვთქვით, რომ ხელი ჩამოუშვა თითქმის ბოლომდე და ავიდეს დაახლოებით ამ პოზიციაში. როცა აი ამ ხვედს გადავიდებთ უფრო ზედა მხარეს. და როცა შევკრავთ აი ესეთ პოზიციაში გვექნება, აქ უკვე მუშაობს ზედა მაჯაც, ანუ აი ეს კუნთი, რომელიც აი ამ მოძრაობას ამოძრავებს. ანუ მოძრაობას აკეთებინებს ხელს. აქ შედარებით წონები უფრო რთულად აკეთებელია და ჩიტინგიც ნაკლებად გამოდგება, ამიტომ შევეცადოთ, რომ ზედამაჯა გავაკეთოთ შედარებით დაბალი წონით ის იმ წონამდე, სანამ სუფთად გავაკეთებთ. მოძრაობა იგივე კეთდება. ზოგადად ბრახიალისის ანუ პირამიდის დღეს ვცდილობ, რომ გავაკეთო პრონატორი და ზოგადად კლავჭიდელების უმეტესობაც ბრახიალისის დღეს აკეთებს პრონატორს. პრონატორი შეგვიძლია გავაკეთოთ იგივე ღვედით, ანუ ცერათიძე გადავიდებთ აი ამ ღვედს. აი ამ პოზიციაში აი ესე. დამკაჩავთ. შევკრავთ ხელს და ჩავიტანთ. აი მომძრავი შეიძლება გეკეთდეს პრონატორი. პრონატორისთვის მე მეორე ღვედიც მაქვს. Ну, ამ ღვედის არ ქონის შემთხვევაში შეგვიძლია ამით გავაკეთოთ, ანუ ну, სხვადასხვა დატვირთვა აქვს, ასე ვთქვათ, აქ. როცა უკიდებთ ღვედის ორი მხარე გვიწევს ხელზე. აი ამის შემთხვევაში კიდე ერთი მხარე მოგვიწევს. მაგრამ აი ხელის გულში უფრო კარგად გვიჭირავს, ანუ რა ხელი უფრო კარგად იჭდება და კეთდება ახაც იგივე მოძრაობა. ბიცეპსისთვის, ანუ ბიცეპსი შეიძლება იგივე ღერძზე გაკეთდეს, მაგრამ ვიცად სახში გაქვთ ჰანტელი დიდი წონა, საშუალო წონა, სადაც სანამდეც თქვათ გავქაჩავთ, ანტელით უფრო კომფორტულია პირადად ჩემთვის ბიცეპსის კეთება. ამჩი და მდგომარეობაში შეგვიძლია რომ იდაყვი დავაყნოთ მუხს და გავშალოთ. ფიტნესში იდახსადებენ აი მუხლის მხარეს, მუხთან ახლოს და აკეთებენ სუფთა ბიცეპს და აი მკლავჭიდურად ჩემთვის უფრო მოსახერხებელი და ვინც მინახავს უმეტესად აკეთებს უფრო შიგნით ხელს და მოძრაობა კეთდება უფრო გრძელი, ანუ მეტად იკვრება ხელი და უფრო მეტად ქვემოთ ჩადის. ასევე ფეხზე მდგომში შეიძლება ჰანტელი გაკეთდეს ჩვეულებრივ. იგივე მოძრაობა
ამოტანის დროს ოდნავ იდაყვი, ოდნავ წინ მოდის და ხარიც იტვირთება ამ დროს, რაც მკლავჭიდელებისთვის ნორმალურია და ვერ შეუსწორებია პირადად ჩემთვის ფიტნეს დარბაზებში, რომ ეს არ არის სწორი, მაგრამ მკლავჭიდელისთვის სწორედ ეს მოძრაობა არის იდეალური ბიცეპსისთვის. ასევე შეიძლება ბიცეპსის მოძრაობა გაკეთდეს აი ამ ღერძზეც, როგორც პირამიდის მოძრაობა გავაკეთე, ზუსტად აი იგივე პრინციპით. უბრალოდ ბიცეპსის შემთხვევაში ძალას მოვკიდებთ აი ესეთ პოზიციაში და აი ამოვიტანთ აი ეს. უბრალოდ ჩემი აზრით ბიცეპსის შემთხვევაში ღვედზე უფრო მოსახერხებელი არის ჰანტელით კეთება და აკეთებ უმეტესად ჰანტელით. მოდი გადავიდეთ მაგიდასთან მუშაობაზე. ვიცი რომ უმეტესობას თქვენთაგან შეიძლება არ ქონდეთ მსგავსი მოწყობილობა მაგიდაზე დამონტაჟებული, თუმცა კროსოვერი შეიძლება გაკეთდეს ნებისმიერ კედელზე, ჭერზე, ასე შემდეგ, ანუ შეიძლება შეიკეროს კროსოვერის დანადგარი. ეს მაგიდაზეც, თუ მაგიდა გაქვთ, რა თქმა უნდა, მაგიდაზეც იდეალურია ესეთი მინი კროსოვერი, სადაც შეიძლება გაკეთდეს ბიცეპსის მოძრაობა, ბრახიალისის, პირამიდის, ხო იგივე პირამიდის და ასე შემდეგ. Ну, მაჯერ, რა თქმა უნდა. კროსოვერს აქვს ზოგადად მარეგულირებელი, ანუ რა სიმაღლეზე უნდა დავაყენოთ, იმის დამიხედვით უნდა გავაკეთოთ ეს თუ რა ვარჯიშს ვაკეთებთ. ამ შემთხვევაში, როცა ვაკეთებ, ვაპირებ გავაკეთო ტოპროლი, პირამიდა, დავაყენებ უკიდურეს ქვედა მხარეს, რომ მოძრაობა იყოს იდეალური. არის უკიდურეს ქვედა წერტილზე დამაგრებული მაგიდაზეც. გაჩვენებთ, როგორ გავაკეთოთ ტოპროლი. მე პირადად ვცდილობ, რომ ვარჯიშების დროს ნაკლებად ვიჩიტინგო დიდ წონებზე, რა თქმა უნდა, გვიწევს, მაგრამ დაბალ წონებზე შევეცადოთ, რომ სუფთად ვაკეთოთ. გავშალოთ, ახლებით აი ამ წერტილს იქეთ უკვე აღარ მშვებს და შევკრათ პირდაპირ და ოდნავ შიგნით. აქაც შეგვიძლია იგივე ზედამაჯა გავაკეთოთ და აი აქედან დავკაჩოთ. და იგივე პრონატორი გავაკეთოთ. შეიძლება ასევე გაკეთდეს ბიცეპსი, აი წეღან როგორც გაჩვენეთ მდგომში, იგივე პოზიციით კიდებთ ხელს და ბიცეპსის გამოკაჩვას ვაკეთებთ. შეიძლება ზურგიც დავიხმაროთ გამოკაჩვაში. მოდით ახლა გაჩვენებთ, როგორ გავაკეთებ მაჯას სახლის პირობებში. ამ შემთხვევაში არის უკიდურეს ქვედა წერტილზე დამაგრებული ეს მაგიდის კროსოვერი. ავწევ კიდურის ზედაზე ან მეორე წერტილზე. ჩერტე? გვაქვს რამოდენიმე ღერძი მაჯისთვის. სამი ცალი გვაქვს. ეს დავაბანებთ, მოდი, ჩვეულებრივ ღერძს, რომელიც არის სწორი. ამის შემდგომ გავაკეთებთ კონუსურს. იყო კითხვა კაპინგზე, მგონი სწორად ვამბობ. რა არის კაპინგი? ანუ ეს არის ესეთი პოზიცია, როცა გვიჭირავს ეს ღერძი და ვხრით მაჯას თუმცა მომგვენბიან პოზიციაში, ანუ მოწინააღმდეგეს უკარგავთ თავის პრონატორს. Ну, კაპინგს სხვადასხვანაირად აკეთებენ. ლარატი, მაგალითად, კაპინგს აკეთებს აი ცერათითი აქვს ზედა მხარეს,
აი ისევ როგორც თქვათ ამბობს კიდევაც რომ აი ესეთ პოზიციაში უჭირავს ხელი როცა დგას მაგიდასთან და კაფინგსაც აი ზუსტად ამ პოზიციაში ეკეთებს ანუ აი ცერათიც ფარავს სხვა თითებით და აი აქედან აკეთებს ну სხვადასხვა მკლავჭიდელი სხვადასხვანაირად აკეთებს ზოგს აი ეს პოზიცია უფრო აწყობს და კაფინგს აკეთებს ანტანეთად ჯერ მაჯა იხრება და შემდეგ გადასვლა აკეთდება კონკრეტულად თითების დატვირთვა ამ შემთხვევაში მე არ მიმაჩნია სწორად ну ესე ვერ ვიტყვი მაგრამ მე არ ვაკეთებ ცალკე თითს და ცალკე მაჯას ვცდილობ რომ თითი და მაჯა ამ შემთხვევაში როცა მაგიდასთან მდგავარ გავაკეთო ერთობლივად ანუ თითს ვუშვებ რა თქმა უნდა მაგრამ მოხრასთან ერთად მაჯასაც ხრი ну ჩემთვის უფრო მოსახერხებელია ეს და უფრო მეტად დატვირთვას და ფამფს გრძნობ ამ დროს წინაფხაზე ანუ მაჯის კუნცზე იგივე დახილობით შეგვიძლია გავაკეთოთ კონუსის ფორმის ღერძეც. ოხსნით. ოღონდ ამ შემთხვევაში უკვე თითებზე უფრო მეტად ყურადღება გადმოდის მაჯაზე. იგივე მოძრაობა შეგვიძლია გავაკეთოთ კონუსის ფორმის ღერძეც. უბრალოდ ამ შემთხვევაში ხელს უფრო კარგად ვავლებთ, თქვათ, როცა კონუსის თავი ზედა მხარეს არის ხელი თავი და ქვედა ვიწრო თავია. და ეს კაფინგიც ამ შემთხვევაში უფრო კარგად და მოქნილად შეგვიძლია გავაკეთოთ. კონუსის თავი შეგვიძლია ერთ შემთხვევაში ესე გავაკეთოთ, მეორე შემთხვევაში ვთქვათ, ცვლილი თავი მოხსნათ და პირიქით ჩავატრიალოთ. ამ შემთხვევაში ქვედა თითები, ანუ ქვედა მხარეს რაც გვექნება, აი ეს ორი თითი უფრო მეტად დაიტვირთება. რაც როგორც ბიცეპსისტვის ასევე ზედამწევლისთვისაც აუცილებელია, ну ბიცეპსისტვის განსაკუთრებით. ასევე მაქვს მაზურენკოს პროფესიონალური ღერძი. Ну ესეთი თუ არ მოგეპოვებათ ამის ანალოგი მქონდა მე გაკეთებული ხიზგან. ამის პრინციპი ის არის, რომ ეს ცერათითი აი ამ წერტილში დაფიქსირდეს და ეს თითები იყოს გადადებული იმ დონეზე, რომ არ იყოს მიბიჯენილი აი ამ კედელს. კეთდება იგივე მოხრის მოძრაობა. უბრალოდ ეს ისეთი ღერძია, სადაც მოლღერძეთ შეიძლება დაბალი წონების გაკეთება, ну სანამდეც გავკაჩავთ სადღაც ალბათ რაწუნასაც გავაკეთებ და აი ამ კონუსის ფორმის ღერძით იმის ნახევარს გავკაჩავთ. აი იგივე ამ ღერძით, იმიტომ რომ აქ ამ შემთხვევაში გადადის უფრო მეტი დატვირთვა თითებზე და მოხრის არე უფრო პატარა არის, მაჯის კუნთიც უფრო ნაკლებად ისვენებს და დატვირთვა უფრო დიდია. აი თვითონ აი ეს ღერძი პროფესიონალური. აი აქ გვიკეტავს და ამის იქეთ საშუალებას არ გვაძლევს, რომ შემოვახვიოთ, ანუ უფრო რღმად ვერ გავაკეთებთ. აი ამ პოზიციაშიც მაჯა დაჭიმულ მდგომარეობაში ანუ არის ვენებს. ასე რომ ყოველ წამს, ანუ ყოველთვის, როცა ჩამოკაჩული გვაქვს ეს კროსოვერი, დატვირთვა არ წდება მაჯაზე. და ამიტომ რთული აი ამ შეკეთება ზუსტად. ასევე მაჯისთვის კეთდება კროსოვერზე თოკითაც, სადაც ვთქვათ აი ამ შემთხვევაში აი აქ რო იყოს თქვათ თოკი, მე იგივე მოწყობილობა არ მაქვს, გამიფუჭდა
სადაც როცა შენ ეკაჩები მას და ცდილობ რო მოხვიო, აი ეს თოკი უკან გეკაჩება და ცდილობს რო გაგაშლევინო შენი მაჯა. ესეც ძალიან კარგი ის არის, ანუ ერთ-ერთი ხერძი, რასაც დავამატებდი მაჯისთვის. ასევე იყო კითხვები სტატიკურ ვარჯიშებზე, იქ ბიცეპსით სხვადასხვა მოძრაობებზე, მაგიდასთან მოძრაობებზე, რაზეც ეხა რთულია ესე ვისაუბრო. ამას შემდეგ ვიდეოში შევეცდები, რომ უფრო კარგად ავხსნა. აბა დროებით.